საქართველოში ყველა პოლიტიკურ გაერთიანებას თანაბარი პირობები უნდა ჰქონდეს, ასეთია საქართველოში აკრედიტებული დიპლომატიური კორპუსის შეფასება. ელჩები და საერთაშორისო საზოგადოების წარმომადგენლები დღეს ბიძინა, ივანიშვილს შეხვდნენ, ივანიშვილისთვის დაკისრებული, ჯარიმები, ამერიკის მოქალაქის დაკავება და გლობალტივის ირგვლივ განვითარებული მოვლენები. ესიც ძირითადი საკითხებია, რაზეც ივანიშვილმა ელჩებთან ისაუბრა. უფრო დაწვრილებით, თუ რაზე ისაუბრეს ივანიშვილმა და დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებმა, გიორგი ცხვიტავა განაგრძობს პირდაპირ ეთერში თემას. გიორგი, მოგესალმები და გისმენთ. ეხ სამი ძირითადი საკითხი იყო დღეს ბიძინა, ივანიშვილისა და დიპლომატების შეხვედრაზე განხილვის ძირითადი თემა. ეს საკითხები არის თვითონ ივანიშვილის დამოკიდებულება და მისი კუთვნილება გლობალტივისთან, ასევე გლობალტივის თეფშების დაყადაღება, და მესამე საკითხი იყო გლობალტივის ამერიკელი მოწილის დაკავება და შემდეგ გათავისუფლება ამერიკის შეერთებული შტატების საკონსულოს ჩარევის შემდეგ. სწორედ ეს იყო სამი ძირითადი მესეჯი, რომელზეც მიმდინარეობდა დაახლოებით ერთი საათის მანძილზე ელჩებთან შეხვედრა. შეხვედრის დასრულების შემდეგ გაკეთდა პირველი შეფასებები. შეფასება გააკეთა როგორც ამერიკის შეერთებული შტატების ელჩმა ჯონბასმა, ასევე კოალიცია ქართული ოცნების ლიდერმა ბიძინა ივანიშვილმა. ახლა ვისაუბრეთ ბოლო პირაში განვითარებული მოვლენების შესახებ. არა მარტო რაც გუშინ მოხდა, მე დავაკავშირე სამი ფაქტი. პირველი, როდესაც 150 მილიონამდე ჯარიმა გამოწერეს შემზე, შემდგომ ადვოკატების აპელაციის შემდგომ ეს განახევრეს, ბატონ ყველს განახევრეს საშუალებას გამოუცა. მეორე ფაქტი მე გავიხსენე ის, რომ ისევ გლობალტივის ერთ-ერთი აქციონერი, ისევე როგორც ჩემი ძმა გახლავთ გლობალტივის ერთ-ერთი ეპატრონა, ისევე ამერიკელი მოქალაქე დააკავეს აეროპორტზე, როგორც თქვენ კარგად იცით, ფულის გათეთრების მიზნით, სანამ ამერიკის საელჩოს კონსული არ მივიდა, არ გაათავისუფლეს. და გუშინ როგორ განვითარდა, კარგად იცით, რომ ის ჩემი ფინანსური დაჟა და ამერიკელი მოქალაქის დაკავება არ აღმოჩნდა საკმარისი იმისთვის, რომ ანტენების გავრცელება შეჩერებული იყო, და რა თქმა უნდა ხელისუფლება ძირითადად ესაც უხებდა და ესაც უხებს. ჩვენ გვჯერა, რომ საქართველოში მნიშვნელოვანია წინასაარჩევნოდ ყველა პოლიტიკურ მხარეს მიეცეს თანაბარი პირობები. წესები უნდა ეხებოდეს ყველა მხარეს. საქართველოს მოსახლეობისთვის მნიშვნელოვანია მიეცეთ მრავალფეროვანი ინფორმაცია კანდიდატების, ქვეყანაში არსებული პრობლემების და მათი გადაჭრის გზებზე. დიახ, შემდეგი საკითხი იყო ეგრეთ წოდებული მასკერის საკითხი, რომელზეც როგორც ელჩმა ბასმა, ასევე ბიძინა ივანიშვილმა გააკეთა საკუთარი კომენტარები. თვითონ ბასის განცხადებით მნიშვნელოვანია, რომ ამორჩეველს ჰქონდეს წვდომა ინფორმაციასთან და ჰქონდეს ნებისმიერი სახის ინფორმაციის მიღების შესაძლებლობა, რათა თვითონ გააკეთოს შემდეგ უკვე არჩევანი. კრიზი ალბათ საუბარია, ძალიან კარგი იქნება თუ ამას გააკეთებენ. ძალიან კარგი იქნება და სიცხვილია, რომ მეცხრე არს, არც ერთი საგაბელო არ ართავს გლობალტივის გარდა და იმ გლობალტივის დახურვასაც ახლა ამიტომ ცდილობენ ესე გაფაციცებით. ესაა სირცხვილი, რაც ხდება ქვეყანაში. პოზიტიურად ვაფასებ პარლამენტის ინიციატივას, რომელიც სამოქალაქო საზოგადოებისთვის მეტი ინფორმაციის ხელმისაწვდომობას შეიძლება უზრუნველყოფდეს. კომენტარი გააკეთა ბიძინა ივანიშვილმა ქალბატონ ნინო ბურჯანაძესთან დაკავშირებით და მის პოლიტიკურ პარტიასთან დაკავშირებით, თუმცა მან გამოკვეთა საარჩევნო კამპანიის მიმდინარეობისას კონკრეტული ტაქტიკური ნაბიჯები, რომელიც ეხება უშუალოდ მაჟორიტარ კანდიდატებს. რაც შეეხება სახალხო კრებას, მე ადრეც განმარცხადე ახლა ჩემი ლეგალური რო ნუკა კურტანიძე, სოსო ჯაჭვლიანი განიხილება კიდევ გორამ ერთხელ. აი სამი კანდიდატი განიხილება, ჩვენ საბოლოო გადაწყვეტილება არ მიგვიღია. ბურჟანაძე არ განიხილება, არ განიხილება პარტიასთან. რა ფორმეთი თანამშრომლობს მას? კონსულტაციები. ასეთი ფორმა იქნება, ესეთი ფორმა იქნება, რომ მაჟორიტარული კანდიდატი იმ შემთხვევაში, თუ მას უნდა სხვა პარტიით, სხვა პარტიაში წავიდეს არჩევნების შემდგომ, ჩვენ ამის საშუალებას ვაძლევთ. ეს შეხვედრას ესწრებოდა კიდევ რამდენიმე ელჩი, მათ შორის ევროკავშირის ელჩი, რომელმაც კომენტარი ბოლომდე არ გააკეთა. მისი განცხადებით მან მიიღო სრული და ამომწურავი ინფორმაცია, ხოლო ამ ინფორმაციის გადამუშავების შემდეგ იგი უკვე გააცნობს ქართულ საზოგადოებას მის კონკრეტულ პოზიციას ამ საკითხებთან დაკავშირებით. მადლობა გიორგი, პირდაპირ ეთერში გიორგი ხვიდავა საუბრობ.